Salome Zurabishvilitan, Salome Samantashvilitan ertat viqebt saubars da karkia ise rogorc momovali prezidenti ase tu tsamomts da kholod miveselbebi kabatan Salome da gavixsenot me gavixsenot მაგრამ მოკლედ ხო აი ეს არის ის სახე რაც გაჩვენა ხელისუფლებამ მართლობიდან 12 წლის თავზე სხვა არაფერი დარჩა სათქმელი. რა არის თქვენთვის ის ყველაფერი რასაც ლაპარაკობს დღეს ხელისუფლება? მე ვფიქრობ რომ ეს ყველაფერი რასაც დღეს ლაპარაკობს ხელისუფლება და ბიძინა ივანიშვილი ესე იგი უკვე თვითონაც რო თვლის საჭიროდ რომ გამოვიდეს და ეს მე ვთქვის ხეთ შორს პოლიციაბჭოს მათი განცხადება რომ გავრცელდა რომ ისეთი სისულელია რომ ვფიქრობ ივანიშვილმა თავად დაწერა და დღეს გამო ვიდა და უკვე თვითონაც ელაპარაკა და მგონი მართლაც ავტორია ისეთი ასე ვთქვათ გულდას ისე კარგად იცოდა ტექსტი. მე მგონი მართლა მისი დაწერილია, მაგრამ მე ეს ყველაფერი ერთ რამეში მარწმუნებს, რამ აი როდესაც ამას ვუყურებ, რომ ეს არის უკვე განწირული ხელისუფლება. ხა ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ ჩვენ რაღაცა მოვეშვათ და მარტივი იქნება ეს პროცესი, მაგრამ ეს არის აბსოლუტურად გაკოტრებული ხელისუფლება, იმიტომ რომ ყველაფერს სხვას რო თავი დაანებო 2024 წელია 12 წელიწადია ეს ხალხი ქვეყანას მართავს და დღეს ერთადერთი წინასაარჩევნო დაპირება რაც მათ აქვთ ეს არის იმ პოლიტიკური ძალის დამარცხება რომელიც 2012 წელს უკვე დაამარცხეს და რომელიც დღეს არის ერთ-ერთი ოპოზიციური პარტია იმიტომ რომ უმიწყენენ ჩემი მეგობრები და ასე ვთქვათ ნაციონობები და მხარდამჭერები ნაციონალური მოძრაობის მაგრამ ოპოზიციაში დღეს ნაციონალური მოძრაობა ერთ-ერთი მოთამაშეა იმიტომ რომ ქართველი ხალხი ის დიდი უმრავლესობა არის ჩამოყალიბებული რომ ეს ხელისუფლება უნდა შეიცვალოს მაგრამ მათი არჩევანი არ უკავშირდება მაინც და მაინც ნაციონალურ იმიტომ რომ არის სხვა შეთავაზება იმიტომ რომ დღეს არის ერთ მხარეს რუსული ხელისუფლება იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილმა მიიღო გადაწყვეტილება რომ ქართველი ხალხის ინტერესები შეეწირა ასე ვთქვათ რუსეთის ინტერესებისთვის და ერთ მხარეს არის რუსეთის ხელისუფლება მათი მოკავშირეები და მეორე მხარეს არის მთელი ქართველი ხალხი და დანარჩენი პოლიტიკური სპექტრი რომელიც არის დღეს მრავალფეროვანი მათ შორის ჩვენი პოლიტიკური გაერთიანება რომელიც დღეს უკვე 4 პოლიტიკური სუბიექტისგან შედგება და როგორც ჩანს ამათ უკვე იმდენად მძიმეთ აქვს საქმე რომ ყველა სხვათ შორის გამოკითხვა ჩვენებს რომ ერთადერთი რასაც ემყარება აი ვინც დარჩათ ხო კიდე მომხრეები აი ეს ასე ვთქვათ მხარდაჭერა მათი ამ რუსული მთავრობის მიმართ ემყარება ერთადერთ რამეს მათ სიძულულს ნაციონალური მოძრაობის მიმართ სხვა ამაზეა გათვლილი ქართული ამაზე რა თქმა უნდა ჩვენ ხო ხედავთ რომ პოლარიზება და ეს მოუტან საკონსტიტუციო უმრავლესობა ეს არ მოუტანს მაგრამ არანაირი საკონსტიტუციო უმრავლესობა იციან რომ არ ექნება აცელოდებიან სინამდვილეში მათთვის დღეს პრობლემა არის იმ ხალხის მობილიზებაც კი რაც აქვთ ხო რეალურად რაც უფიქსირდება ხარდაჭერა მათი მოყვანა ხარდასაჭერად ესაც პრობლემაა და მიაჩნიათ რომ ამისთვის აი სიძულვილის ასე ვთქვათ ტირაჟირება და კომიკური არის დაპირება ახლა ერთი რამე მინდა ვთქვა და სხვა საკითხებზე გადავიდეთ რაც ქართულ ხალხს ბევრად აწუხებს რომ წინა მოწვევის პარლამენტში პატრიოტ ალიანსს შემოტანილი ჰქონდა კანონი აგრძალვის თავობაზე ნაციონალური მოძრაობის და საკონსტიტუციო უმრავლესობა ჰქონდა ბიძინა ივანიშვილს იმ პარლამენტში და დაეჭირა თქვარი იმ კანონისთვის ასეთი მნიშვნელოვანი თუ იყო ანუ რა ვიცი ეხლა მე რაღაცა მგონია რომ მართლა დაიჭირა მოიტოვეს ალბათ საარჩევნო დაპირება მართლა ჯერა რომ ბაობაბი არ უსი ოპოზიციამ გაუხმო და იმიტომ არის ესეთი გამწარებული დღეს მაგრამ ხო ხათაშორის კაპიტონ სალმე ეხლა ეს არ არის იმდენად მნიშვნელოვანი მაგრამ რაღაცა ერთგვარ შიშებზე არ ვიცი შეიძლება დაჭარბებულია, მაგრამ ერთგვარ შიშებზე მიუთითებს თუნდაც აი ეს ფორმა როგორც გამოვიდა, ხო დღეს ბიძინა ივანიშვილი საერთოდ არ გამოჩენილა, ანუ იქ არისო თავის გუნდთან თუ თანამოაზრეებთან ერთად გამოვიდა, გამოჩნდა მხოლოდ მისი სიტყვის დროს და დადგა ცალკე ტრიბუნასთან, ანუ იმ ტრიბუნასთანაც კი არ მივიდა, ხო? კი ბატონო, იმიტომ რომ ხო ითრა მე ერთი რამ მინდა ვთქვა, ახლა მე რო ვიყო საქართველოს ნებისმიერ მოქალაქე მნიშვნელობა არ აქვს შენ რა პოლიტიკურ პოზიციაზე გახარ და ვის უჭერ მხარს და საერთოდ რა განწყობა გაქვს, ხო? ჩვენ ხო ყველა ამ ქვეყანაში ვცხოვრობთ. ქვეყანაში სადაც რაზე საუბრობს ღარიბაშვილი 40000 ტოლვილი ნამდვილად რუსეთის აგრესიის შედეგია და მე გაცილებით მეტი 90-იან წლებში რუსეთი იყო ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ აგრესორი და ეთნიკურ წმენდაზე პასუხისგებელი არის რუსეთი, მაგრამ
ეთნიკურ წმენდაზე არ არის ბიძინა ივანიშვილი პასუხისმგებელი, რომელმაც მილიონი ადამიანი აიძულა, რომ ამ ქვეყნიდან გაქცეულიყო, გადასარჩენად სხვა ქვეყნებში. Და თქვენ დააკვირდით, რომ აი, როდესაც ახლა ადამიანი ამას უსმენს და ნებისმიერ ადამიანს აწუხებს პირველ რიგში ის, რომ გაუსაძლისი გახდა ცხოვრება ამ ქვეყანაში. ქვეყანაში, სადაც სამსახურს ვერ შოულობს ადამიანი, თუ შოულობს სამსახურს, ისეთი დაბალი ანაზღაურება აქვს, რომ ხედავთ ხო, ეხლაც გრძელდება პროტესტი Evolution Georgia-ში და სული შემძრელი ამბები ხდება, შიმშილობა და პირის ამოკერვა ადამიანებს არ აქვთ. ვინც მუშაობს, იმასაც არსებობის საშუალება არ აქვს. და ჩვენ ვამბობთ, რომ არა მხოლოდ 200,000 სამუშაო ადგილი უნდა შეიქმნას და საიდან უნდა შეიქმნას ეს სამუშაო ადგილები, უნდა შეიქმნას იქიდან, რომ ჩვენ დაუბრუნდეთ ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე, შემოვიდეს პირდაპირი ინვესტიციები, განხორციელდეს დიდი პროექტები, მაგრამ ასევე სამუშაო რო შეიქმნება, ღირსეული ანაზღაურება ქონდეს ადამიანს და არ უწევდეს შიმშილობის გამოცხადება მომუშავე ადამიანს, იმიტომ რომ თავს ვერ ირჩენს და შვილს საჭმელს ვერ მიუტას სახლში იმ ხალფასით, რასაც უხდიან. და ეს ყველაფერი ამაზე საერთოდ აღარც პირდებიან, არ ტყუილიც ხო, აი ტყუილი ხო შეიძლება რომ დაპირდა, ტყუილსაც აღარ ეუბნებიან. ხო, აი რაც ქონდა ტყუილ დაპირებებში კი იყო ბიზნესმენი ივანიშვილი, ასევე როდესაც გამოდიოდა 2012 წელს ასევე ფარის უკან და პირდებოდა ადამიანებს აგუგუნებულ, არ ვიცი, ასობით ქარხანას, 100,000-ობით, არ ვიცი, სამუშაო ადგილს, უფასო გაზს, უფასო დენს, უფასო ფულს და ასე შემდეგ. დღეს გამოდის და ამ ხალხს ეუბნება, რომ მე უნდა დავრჩე ხელისუფლებაში იმისთვის, რომ რომელიღაც ერთ-ერთი ოპოზიციური პარტია, რომელსაც არ ვიცი დღეს რა პროცენტი, მაგრამ ნუ არ ვიცი, კაი, 15% უჭერს მხარს დავუშვათ ამ პარტიას და ესენი უნდა გავანადგურო. ამას კიდებით მე თქვენ ხალხო და ეხლა მე ვფიქრობ, რომ ამ ყველაფერს რო უსმენს საქართველოს მოქალაქე, ძალიან უნდა გაბრაზდეს, იმიტომ რომ უნდა ახსოვდეს, რომ ეს ხალხი თან უსინდისოდ ატყუებს, იმიტომ რომ ელაპარაკება მაგალითად ღარიბაშვილი, ღარიბაშვილი გამოდის და ლაპარაკობს რაღაც, ნუ კალაძე რო ლაპარაკობდა რაღაცა ოჯახურ ღირებულებებს და სიწმინდეზე, ვფიქრობდი, რომ მიწა რატო არ ასე ვთქვათ გასკდება და არ ვიცი, იმიტომ რომ წარმოუდგენელია ესეთი უტიფრობა ეხლა რაღაც ღირებულებებს და მორალს რო გვიკითხავენ ეს ხალხი, სამშობლოს მოვალატე, სვეტიცხოვლის სამშობლოს მოვალატე, დანგა სვეტიცხოვლის, სამშობლოს და ყველაფრის ადამიანი. ხო, აი ქაბიტონ სალომე, იცით რა იყო ყველაზე დიდი ცინი, კიდე ერთ-ერთი ყველაზე დიდი არა, ბევრი იყო ცინიზმი იქ, მაგრამ აი ბიძინა ივანიშვილიც გამოვიდა და თქვა, რომ სატახტო ქალაქი, ნანა და მირიანი ჩვენი მეფეები, ასე შემდეგ. ბიძინა ივანიშვილი არა, ბორის ივანიშვილი. ასე შემდეგ და აი ამ ქალაქში ეგრეთ წოდებულ დელეგატად წარადგინეს ისევ დიმიტრი ხუნდაძე. ნუ სხვა ვინ უნდა წარადგინოს? ანუ ხო, აი ფეოდალები ვინ ყავს და ვინ მოყვება თან დეცალი წადი. ყველაფერში ცნობილია რასაკეთებს. ვინმე გინახავთ თქვენ, ვინ შეიძლება დღეს რო ნორმალური ადამიანი, ოდნავ ნორმალური ადამიანი, ვინ შეიძლება რო ჩაუდგეს სამსახურში სამშობლოს მოღალატე კორუმპირებულ მთავრობას, რომელმაც გააღატაკა საკუთარი ხალხი. რომელმაც უბრალოდ აი მართლა წარმოუდგენელი გაჭირვება არის ჩვენს გარშემო და ამაზე საერთოდ აღარც ესაუბრებიან, აღარც არაფერს არ ეუბნებიან, რომ გამოდის ღარიბაშვილი და ლაპარაკობს იმაზე, რომ LGBT ესე იგი თურმე პროპაგანდა უნდა აგზავნოს. თავის შვილი რატო გაუშვა პენსილვანიის უნივერსიტეტში სასწავლებლად, რომელსაც მრავალი პრიზი აქვს ამ უნივერსიტეტს აღებული, როგორც საუკეთესო LGBT პროპაგანდისტულ პროგრამას ამერიკაში. აი რატო უშვებს თავის შვილს? ესე ატყუებენ ადამიანებს და თვალში ნაცარს აყრიან და მე მინდა გითხრა, რომ ჩვენ ეხლა ძალიან აქტიურად დავდივართ, დღესაც ქონდა შეხვედრები საბურთალოზე, ყოველ დღე ვესაუბრებით უამრავ ადამიანს. მე არ შემხვედრია ადამიანი, რომელსაც არ მიაჩნია, რომ 26-ში წდება ერთრამეში დავეთანხმები, მხოლოდ საქართველოს ბედი ნამდვილად წდება. კი ბატონო, და მე დავეთანხმები კიდე, რომ ქუძე კაცი ნამდვილად უნდა გამოვიდეს და ნამდვილად ამ ქუძე კაცმა ხმა უნდა მისცეს ქართული ოცნების წინააღმდეგ. ნამდვილად, იმიტომ რომ იცი რა არის, ამდენი ტყუილი სატანა, ეხლა აი რაღაც საოცარი ფარსი იყო, საოცარი რაღაც სპეციალურად ჩემი თავი ვაიძულე, რომ მეყურებინა ამისთვის და უბრალოდ მე ვურჩა ყველა საქართველოს მოქალაქეს, რომ უყურეთ აი ამ გამოსვლებს, იმიტომ რომ თუ ვინმე ჯერ კიდევ ასე ვთქვათ ბოლომდე არ არის გაბრაზებული, ძალიან გაბრაზდება, იმიტომ რომ ამდენი ტყუილი, მათ შორის რაღაცა მეგაპროექტებზე, რომელიც თურმე რაღაცა დიდ პროექტებზე, რომელიც განხორციელეს. ერთი მე მაინტერესებს, შეიძლება მე მიკერძოვებული ვარ და ვინმე სახსოვს ერთი პროექტი, დიდი ეკონომიკური პროექტი, რომელიც განახორციელა ამ ხელისუფლებამ. ესეთი პროექტი არ არსებობს, ვერ დაასახელებენ. ანაკლიის პროექტი, ბევრი გვახსოვს. ანაკლიის პროექტი მოკლეს, როდესაც
ამ პროექტს შეეძლო, რომ ჩვენ უკვე მომავალში კი არა 10 წელზე შეთ 15-ში ჩვენ უკვე გვექნებოდა 10,000-ობით ახალი სამუშაო ადგილი ქვეყანაში, ღირსეული სამუშაო ადგილი, ისეთი სამუშაო ადგილი არა, სადაც ჩვენ ვერ გამოიმუშავებს საკმარის, რომ საკუთარი ოჯახი შეინახო და ამიტომ არის, რომ ჩვენ მიგვაჩნია, რომ ხელისუფლების შეცვლის შემდეგ რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მთავარი ამოცანა ეს იქნება ამ ქვეყნის ეკონომიკის განვითარება სწრაფად და ეს შესაძლებელია მიღწეული იქნას, იმიტომ რომ ჩვენ ზუსტად ვიცით, როგორ უნდა მოვიზიდოთ ქვეყანაში პირდაპირი ინვესტიციები, არავინ არ ჩადებს ქვეყანაში ფულს, ყველას უნდა ესმოდეს, მათ შორის სანქციებზე არის ხო ხშირად საუბარი. სანქცირებული ხელისუფლება როყავს ამერიკის შეერთებული შტატების მიერ ქვეყანას, ხელისუფლება, რომელიც არის რუსეთის მოკავშირე, იმ ქვეყანაში არასდროს არავინ არ ჩადებს არანაირ სერიოზულ საინვესტიციო პროექტს. კაპიტან სალმე, თქვენ ახსენეთ მოქალაქეები და თქვით, რომ აი ვისაც არ მოусმენია, მოусმინოს, რომ კიდე უფრო მეტად გაბრაზდესო და ეს პროპაგანდა, რასაც დგას, ხო, პრაქტიკულად ხელისუფლება და რასაც აძლიერებს და რა მიმართულებითაც მიყავს ახლა წინასაარჩევნოდ. როგორ ფიქრობთ, ეს იმოქმედებს ადამიანებს? აი ამ მოცემულობ ამ ვითარებაში რას გაჩვენებთ თქვენ ადამიანებთან შეხება? მე ვფიქრობ, რომ ის, რაცაც დღეს ქართული ოცნება აკეთებს, ერთადერთი რაც შეიძლება მათ დაეხმაროს, არის რომ აი ეს რაღაც ძალიან მცირე მხარდამჭერთა რაოდენობა, რომელიც მათ კიდე შერჩათ, რომ მათ რაღაც მოტივაცია შეუქმნან, რომ მოვიდნენ არჩევნებზე. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ მოტივაცია შევქმნათ აი იმ 70% საქართველოს მოქალაქეების, ვისაც უნდა ცვლილება, მათ შორის ახალგაზრდებს, იმიტომ რომ წარმოუდგენელია, ხო, ის რეალობა, რაც შექმნა აი ამ რუსულმა ხელისუფლებამ ქვეყანაში, ხო? აი ხლა სასწავლო წელიწადი იწყება, ხო, და ძალიან ბევრი სტუდენტი ეძებს სად იცხოვროს უნივერსიტეტში, რომ გააგრძელოს სწავლა, ბევრმა მათგანმა წარმატებით ჩააბარა უნივერსიტეტში და ყველას არ აქვს, ხო, ფინანსური შესაძლებლობები, რომ არც ღარიბაშვილი შვილივით ჩარტერული რეისით სამთავრობო თვითმფრინავით არ მიყავთ მშობლებს სასწავლებლად. რატო არის გაძვირებული ესე მათთვის საცხოვრისი? გაძვირებულია, იმიტომ რომ უკონტროლო შემოდინება როდესაც ხდება ქვეყანაში და რუსების, ასე ვთქვათ, რაღაცა, არ ვიცი, კოლონიები არის უკვე თბილისშიც, ბათუმშიც და სხვაგანაც, იმ სტუდენტისთვის იმდენად გაძვირდა ცხოვრება, რომ ძალიან ბევრი მათგანი უბრალოდ შეიძლება მოუწიოს უარი თქვას განათლების მიღებაზე მისთვის სასურველ უნივერსიტეტში, იმიტომ რომ ვერსად ვერ იცხოვრებს და ჩვენ ვამბობთ, რომ ესე არ უნდა იყოს. სტუდენტებს უნდა ქონდეთ სპეციალური ხელშეწყობა სახელმწიფოსგან იმისთვის, რომ შეძლონ სწავლა და ესე არის სხვა შორის ყველგან, მათ შორის ისეთ ლიბერალურ ეკონომიკურ რეჟიმში, როგორიც არის მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატები, სადაც სტუდენტებისთვის არსებობს მთელი რიგი ფედერალური პროგრამები ხელშეწყობის. ჩვენ უნდა შემოვიღოთ ესეთი პროგრამები სტუდენტებისთვის. ჩვენ მიგვაჩნია, რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ პენსია ქვეყანაში უნდა იყოს 1000 ლარი და საერთოდ გამოდიან და პენსიონერები საერთოდ არ უხსენებიათ არც მათ პროგრამაში, არც მათ გამოსვლაში და ეს ადამიანები, რომლებიც არიან იმ რეალობის წინაშე, რომ ყოველ დღე, აი ყოველ დღე ნებისმიერ ადამიანს, ვინც შედის მაღაზიაში, ხვდება პენსიონერი, რომელიც უბრალოდ პროტესტს გამოხატავს, რაზე იცი, რომ კვერცხი ცალობით ურჩევნია, რომ გაიყიდოს, იმიტომ რომ ის პენსია მას არ ყოფნის, რომ თუნდაც 6-მიანი შეკრა იყიდოს. ხო, და ამ ადამიანებს ეუბნება, რომ აი ნიურნბერგის პროცესს მოვაწყობ და ხო, აი ეს არის ჩემი მთავარი დაპირება. თურქეთში დადეს ხალხი წამლების საყიდლად, იმიტომ რომ ჩვენთან ეს არის გაუსაძლისი უბრალოდ პირობები. ხა, ამაზე ეს არის ხო ადამიანის ცხოვრება, ხო ეს რეალობა. ადამიანი მიდის სამსახურში, უნდა ქონდეს სამსახური, სადაც შეუძლია წასვლა, უნდა გამოიმუშავებდეს ისეთ შემოსავალს, რომ ღირსეულად იცხოვროს, უნდა შეეძლოს, რომ შვილს მიცეს ადეკვატური განათლება და ამაზე არავინ არაფერს არ ეუბნება და ეუბნება, რომ ოპოზიციურ ძალას გაანადგურებს და ეუბნება, რომ რაღაც საკონსტიტუციო რაღაცა ჩანაწერებს გააკეთებს, რომელიც არავის არ ადარდებს ამ ქვეყანაში და რაც ადარდებს ადამიანს და რაც აწუხებს ადამიანს, ამაზე არავინ არაფერს არ ეუბნება. ამიტომ ამბობთ ჩვენ, რომ დრო არის, რომ ეს ხელისუფლება დასრულდეს, ჩვენ გვჭირდება ახალი ხელისუფლება, ახალი ძალებით განახლებული, ასე ვთქვათ, მართლობა. ჩვენ გვაქვს ძალიან კონკრეტული გეგმა, სხვა შორის ვართ ერთადერთი პარტია, რომელსაც უკვე აქვს დაწერილი ჩვენი პროგრამა ილიას გზა, სადაც გაწერილია ყველა მიმართულებით, როგორც სამუშაო ადგილების შექმნის პროგრამა, ასევე ყველა იმ პრობლემების გადაჭრა, რაც საზოგადოებას აწუხებს, პენსიების გაზრდა, ღირსეული ხელფასის ცნების შემოტანა საერთოდ ჩვენ საზოგადოებაში და ამიტომ მოუწოდებს საზოგადოებას კიდევ ერთხელ გაეცნონ
ძლიერი საქართველოს პროგრამას, იმიტომ რომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ძალიან საინტერესო შეთავაზება გვაქვს განსაკუთრებით აი ამ გაერთიანების ფარგლებში, სადაც ლელოსთან ერთად არიან წარმოდგენილი ანადოლიძის პარტია ხალხისთვის, მოქალაქეები, ალეკოელისაშვილის პარტია და სრულიად ახალი პოლიტიკური პლატფორმა თავისუფლების მოედანი. ამიტომ ჩვენ ვაპირებთ, რომ დარჩენილი დრო დავუთმოთ სწორედ ამას. ნაკლები დრო ბიძინა ივანიშვილის, ასე ვთქვათ, გაკოტრებული ძალის კომენტირებას და მეტი დრო მომავლის გეგმებზე საუბარს ჩვენს ხალხთან. კი ბატონო, და აუცილებლად ჩვენც ამის შესახებ ვისაუბრებთ უფრო დეტალურად. მადლობა სალომე სამადაშვილს, სალომე ზურაბიშვილს, სალომე ზურაბიშვილად აღარ მოვიხსენებ, სალომე სამადაშვილი დიახ, ძლიერი საქართველოს კოალიცია, ძლიერი საქართველოს ლელოს წარმომადგენელი იყო პირდაპირ ეთერში.